რიო-დე-ჟანეიროში ბრიქსის საგარეო საქმეთა მინისტრები მეორე და დასკვნითი დღისთვის შეიკრიბნენ. შეხვედრას 11 მოქმედი წევრი ქვეყნის წარმომადგენელი ესწრებოდა. ეს პირველი შემთხვევაა, როცა გაფართოებული ბრიქსი ფორმალურად სრულად შეიკრიბა. ბრიქსი არის მსოფლიოს სწრაფად განვითარებადი ეკონომიკის მქონე ქვეყნების გაერთიანება, რომელიც საკუთარ თავს დიდი შვიდეულის ალტერნატივად განიხილავს და ცდილობს შეცვალოს შეერთებული შტატებისა და მისი მოკავშირეების მიერ დაწესებული საერთაშორისო წესრიგი. გაფართოებული ბლოკი ახლა აერთიანებს ბრაზილიას, რუსეთს, ინდოეთს, ჩინეთს, სამხრეთ აფრიკას, საუდის არაბეთს, ეგვიპტეს, არაბთა გაერთიანებულ საამიროებს, ირანს, ეთიოპიასა და არგენტინას. 2024 წელს ახალი ქვეყნების გაწევრების შემდეგ ბრიქსი კიდევ უფრო გაძლიერდა. ის მიზნად ისახავს მრავალმხრივი თანამშრომლობის გაღრმავებას და საერთაშორისო სისტემის უფრო სამართლიანად გადანაწილებას. შეხვედრის შემდეგ ბრაზილიის საგარეო საქმეთა მინისტრმა მაურო ვიერამ პრესკონფერენცია გამართა. მისი თქმით, ჯგუფი იზიარებს იდეას, რომ მსოფლიოს სჭირდება უფრო დაბალანსებული და თანამშრომლობაზე დაფუძნებული წესრიგი. არც ბრაზილიას და არც ბრიქსის პარტნიორებს არ სურთ გახლეჩილ სამყაროში ცხოვრება. აუცილებელია გავაძლიეროთ თანამშრომლობა და გამოვიყენოთ სხვადასხვა ინსტრუმენტი თანამედროვე გამოწვევებთან გასამკლავებლად. გსურს გავაძლიეროთ გლობალური თანამშრომლობა უფრო ინკლუზიური და მდგრადი მმართველობისთვის. ჩვენ ვიმსჯელეთ, რა როლი აქვს ბრიქსს მშვიდობის ხელშეწყობაში, კონფლიქტების მშვიდობიანად მოგვარებასა და გლობალური კრიზისების დაძლევაში. გაკეთდა მკაფიო განცხადებები გაეროს ფუნქციის გაძლიერების აუცილებლობაზე, განსაკუთრებით უშიშროების საბჭოს რეფორმის გადაუდებელი საჭიროების შესახებ, რათა ის გახდეს უფრო წარმომადგენლობითი, ლეგიტიმური და ეფექტური, განსაკუთრებით აფრიკის, აზიისა და ლათინური ამერიკის მონაწილეობით. ბრიქსის მე-16 სამიტი მიმდინარე წლის ივლისში რიო-დე-ჟანეიროში გაიმართება.